გარდა იმისა, რომ ეს არის კორუფციული სქემა, ჩვეულებრივად აგებული კორუფციული სქემა, ქართული ოცნებასთან დაკავშირებული პირდაპირ ოჯახის მიერ ორგანიზებული, ამაზე ცალსახად ხელს ითფობს მთელი ქართული ოცნების ვერტიკალი, ამასთან ერთად ეს არის უბრალოდ უბინძურესი აქტი. ამის გაყიდვა, რომ თითქოს აფხაზებისთვის, ჩვენი ძმებისთვის და დებისთვის ხდება ამის მოხმარება, მე უბრალოდ მოგიწოდებთ ღია საინფორმაციო საშუალებებზე შეხვიდეთ და იხილოთ ეგრეთ წოდებული მინისტრის ენერგეტიკის განცხადება, ვიღაც ჯამბაზი, რომელიც საქართველოსთან შეტანილ საწვავს ალტერნატიული გზიდან შეტანილს ეძახის, მადლიერების ნულოვანი გრძნობა აქვს და იქ ხალხი პირდაპირ უწევს კომენტარებში, რომ ეს საწვავი ნახეს გაგრაში, ფსოუზე უკვე საზღვართან, რომ ეს საწვავი, რომელიც შედის ენგურიდან, პირდაპირ კვეთს ფსოუს და მიდის რუსეთში. ეს არის ალტერნატიული ნამდვილად დავეთანხმები ეგრეთ წოდებულ მინისტრს, ვიღაც ჯამბას, იმას რა ქვია, შამბას, რომელიც ამბობს, რომ ალტერნატიული არის, ეს არის ალტერნატიული გზით კიდევ ერთხელ გვერდით ავლა სანქციებისთვის და რუსეთისთვის ისეთი პროდუქციის მიწოდება, რომელიც უჭირს. ეს არის ჩვენი მტრის დახმარება. კორუფცია და მტრის დახმარება ერთად რამხელა სიბინძურე არის, ეს თავად ჩვენმა მაყურებელმა განსაზღვროს.